2012 წლის 1 სექტემბრიდან რაიონული საავადმყოფოების ექცნებს ხელფასები 20%-ით მოემატებათ. Ასეთი გადაწყვეტილება შეხვედრაზე იქნა მიღებული, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი, შრომის შემოწმებისა და სოციალური დაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი, ასევე საქართველოში მოქმედი სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები და რაიონული საავადმყოფოების მართველი კომპანიების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. Როგორც შეხვედრაზე კომპანიების წარმომადგენლებმა აღნიშნეს, 2012 წლის 1 აგვისტოდან მათ ჰოსპიტალურ ქსელში მომუშავე სამედიცინო პერსონალი დაზღვეული იქნება. Ასევე ცნობილი გახდა, რომ 2012 წლის 1 სექტემბრიდან მოხდება ასაკით პენსიონერთა, სტუდენტთა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოქალაქეთა დაზღვევას. ჩვენ გვინდა რომ მეტი სარგებელი მივცეთ იმ ადამიანებს, ვინც უკვე დაზღვეულია. Ეს არის სოციალურ დაუცველი ფენები, ესენი არის მასაევლები, პენსიონერები, ბავშვები და სხვა. Და იმისათვის, რომ ამ ხალხმა მიიღოს მეტი სარგებელი საავადმყოფოებში, ამისათვის აუცილებელია ის ხალხი, ვინც მუშაობს საავადმყოფოებში, სადაც გაიზარდა მიმართულება ამ ადამიანებსაც გაუმჯობესდეს სამუშაო პირობები. აქ წარმოდგენილ სადაზღვეო კომპანიებთან ისინი მონაწილეობენ სახელმწიფო პროგრამებში, დაზღვევის სახელმწიფო პროგრამებში. მიღწეულია შეთანხმება, რომ ამ წლის 1 სექტემბრიდან ექთნების ხელზე ასახები ხელფასი, მინიმალური ხელფასი იქნება 200 ლარი. პირველეს ყოვლისა ეხებოდა ახალ სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამებს, ეხებოდა იმას, რომ არის თუ არა რამე პრობლემები, რომელთა გადაწყვეტაში შეიძლება იყოს დახმარება იმისათვის, რომ ეს პროგრამები 1 სექტემბრიდან დაიწყოს უმტკივნეულოდ და განვითარდეს.